კრეატორი. Walt Disney Pictures its nobili musiclis Mary Poppins's sequels gadaigebs. როგორც ყოველკვირეული გამომცემლობა Variety იტყობინება ფილმზე კარიბის ზღვის მეკობრეები 4-ის რეჟისორი რობ მარშალი იმუშავებს. სურათის პირველ ნაწილში მოქმედება 1910 წელს ხდება, ხოლო მის გაგრძელებაში მოვლენები მე-20 საუკუნის 30-იან წლებში განვითარდება. 1964 წელს გადაღებულ ვერსიაში მთავარ როლებს ჯული ენდრიუსი, გლინის ჯონსი, ედვინი და ჰერმიონა ბადელეინი ასრულებდნენ. სიქველის მსოფლიო პრემიერის თარიღი ჯერჯერობით უცნობია, ასევე გაურკვეველია სამსახიობო შემადგენლობაც. იტალიურმა ბრენდმა Mosсhino-მ ახალი სარეკლამო რგოლი გამოუშვა, რომელიც დანიურმა არტ დუეტმა ინეს ან ვინუდმა გადაიღო. ინეს ვან ლამსვერდემ და ვინუდ მატადინმა სახელი ცნობილი მოდის სახელების სარეკლამო კამპანიებით და დამოუკიდებელი არტ პროექტებით გაითქვეს. ვიდეოში მთავარ როლებს დიდი ხნის მეგობრები, ამერიკელი მომღერალი კეტი პერი და Mosсhino-ს კრეატიული დირექტორი ჯეინ ასრულებენ. სიუჟეტი სხვადასხვა სამოში გამოწყობილ მომღერალსა და მის გვერდით შემაწუხებლად მოცეკვავე 40 წლის დიზაინერის გარშემო ვითარდება. საინტერესოა ისიც, რომ მალე მაყურებელი Mosсhino-ს კრეატიულ დირექტორს კინოფილმში ციხილავს, რომელსაც ჯეინ People's Designer ჰქვია. Puma-ს სარეკლამო კამპანიის ნომერ 1-ი სახალი სახე ბარბადოსელი მომღერალი რიანა გახდა. შავ თეთრ ვიდეოში 27 წლის მუსიკოსის საკუთარი სიმღერის Bitch Better Have My Money-ის თანხლებით ახალი კოლექციის დემონსტრირებას ახდენს. ამავე დროს საუბრობს, რომ არასდროს ჩერდება და წინსვლას აგრძელებს წარმატების მწვერვალზე ყოფნის დროსაც. ვიდეოში დასმულ კითხვაზე რისთვის ვარჯიშობ მომღერლის გარდა ბევრი ცნობილი სპორტსმენი პასუხობს, მათ შორის ლონდონის არსენალის ფეხბურთელები და გამოჩენილი იამაიკელი მორბენალი უსეინ ბოლტი. Early in the track season you had the hamstring. რიანას და პუმას ადრეც უთანამშრომლიათ. 2014 წელს მომღერალი ბრენდის ერთ-ერთი ხაზის Forever Faster-ის კრეატიული დირექტორი იყო. ჯეინ ბირკინის და მოდის სახლ ჰერმესის კონფლიქტი ამოწურულია. ივლისის თვეში ცხოველთა მიმართ ეთიკური მოპყრობის ორგანიზაცია პეტას მიერ გამოქვეყნებულ ანგარიში დეტალურად იყო აღწერილი ჰერმესის ჩანთების მასალად გამოყენებული ნიანგის ტყავის მოპოვების მწამებლური ხერხები, რის შემდეგაც მსახიობმა და ყოფილმა მოდელმა ჩანთის სახელწოდებიდან საკუთარი სახელის ამოღება მოითხოვა. ცხოველების წამების დახოცვის ფაქტის აღმოსაფხვრელად ფრანგულმა ბრენდმა საკუთარი ეთიკის კოდექსი შეიმუშავა, რომლის დაცვა კომპანიის ნებისმიერ პარტნიორს მოუწევს. ჰერმესის გადაწყვეტილებამ შედეგი გამოიღო და ბრენდის საკულტო სტატუსის მქონე ბირკინის ჩანთას სახელის შეცვლა აღარ ემუქრება. Gatori.